კარგია. კარგია. აბა. ნუ ეხლა კახელებზე ულევია და რაც არიცი მართლა ეხლა ისეთი რამე. არა, მე მომაქცევთ ყურად. მოგლეთ. თელავში ჭა რა მოხდილი და გურჯაანელი ჩავარდება ჭაში რა. დავაიმე მიშველე. უკვე შემილია ჩაგითვალ. მიშველეთო და მოვარდებიან და ჩახედე რომელი ხარო და ეს ავარ მიტოვა ვარ. საი გურჯა ეხლა გენაცვალე. კი მე მაიტანეს ჩქარაო და რა ოღონჩენი ხტუნავეო რა და ეხლა ხტო უნაობს ესეც და მოიტანეს კიდე ამ აიყვანეს ვაი თქვენ გენაცვალეთო რა. თქვენ შემოგელეთ თელაველებო რა და რო ჩამოხვალთ გურჯანში ჩემზე იყოს პაპი სემო მაგრამ ერთი რამე ამის რათ მახტუნავეცო ფესები რო არ გეგედგა თელავში არგია შენ ისე ჭაზე გამახსენდა ჭაზე ისე მიტო და მიხო შეხვდებიან ერთმანეთს და ოჰო საშვილიშვილო უბორნია გავთხარეო რას ნიშნავს რას ჰე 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 აი შარვალ რო აიწევ ტყაპანი მე ისმის აი დედა მომი